რეკლამა არის ინტერნეტის უსიამოვნო თანმხლები, რომელიც ყოველდღე და ყოველწუთას გვეჭხირება და გვაწუხებს. თუმცა საერთოდ არ არის აუცილებელი, რომ ინტერნეტში რეკლამა იყოს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი. ეს ვიდეო ეხება სწორედ რეკლამას, თუმცა ეს არ იქნება ბანალური და კაცსვეთილი ისტორია და ინსტრუქცია იმის შესახებ, თუ როგორ დააბლოკოთ რეკლამა კონკრეტულად Windows-ზე, კონკრეტულად Android-ზე, Chrome-ის ბრაუზერში. ამ ვიდეოში დეტალურად ვისაუბრებ იმაზე, თუ რა პრინციპებით მუშაობს რეკლამა ტექნოლოგიური კუთხით, რა თქმა უნდა, რა გზას გადის რეკლამა უშუალოდ სანამ შენს მოწყობილობაში აღმოჩნდება და ვისაუბრებ მეთოდებზე, რომელთა დახმარებითაც შესაძლებელია რეკლამის დაბლოკვა და ეს ცოდნა მოგცემ შესაძლებლობას რეკლამა დაბლოკო ნებისმიერ მოწყობილობაზე, მიუხედავად და იმისა, იქნება ეს Android, iOS, Windows Phone, Windows Mobile, Linux თუ Mac. არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ რეკლამას უკვეთავენ კომპანიები, რომლებიც რაღაცას საქმიანობენ, აქვთ სერვისი ან პროდუქტი და უნდათ რომ თავიანთი პროდუქტის ან სერვისის შესახებ გაიგოს რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, რომ გაზარდონ თავიანთი მომხმარებლების რაოდენობა და თავისთავად მიღებული შემოსავალი თავიანთი საქმიანობით. არსებობენ ასევე ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაც ინტერნეტ რესურსები, იქნება ეს საიტი, ბლოგი, თამაში თუ პროგრამა და ამ ადამიანებს შეუძლიათ რეკლამის დამკვეთების, ესე ვთქვა, შეკვეთები გაუშვან თავიანთ ინტერნეტ რესურსებზე. ამით ორივე დაინტერესებულია, იმიტომ რომ აქვს ორივეს მატერიალური სარგებლები. თუმცა, გამომდინარე იქედან, რომ რეკლამის დამკვეთიც და რეკლამის შემსრულებელიც ძალიან ბევრია, რთულია, რომ მათ თითო-თითოდ მოძებნონ ერთმანეთი და ინდივიდუალურად შეთანხმდნენ სარეკლამო პირობებზე და თანხებზე. ამიტომ, იმისთვის, რომ მათ ორივეს გაუმარტივდეს საქმიანობა და ურთიერთობა, არსებობს შუამავალი საიტები, რომლებიც მათ ერთმანეთს ძალიან მარტივად აკავშირებს და სწორედ აქ მარხია ძაღლისთავი. როცა დამკვეთი რეგისტრირდება ესეთ საიტზე, მას აქვს შესაძლებლობა აირჩიოს თუ რა ასაკის, სქესის, ინტერესების მქონე და სამცხოვრები ადამიანები ნახავენ მის რეკლამას. მას და რა თქმა უნდა რეკლამისთვის განკუთვნილ ბიუჯეტსაც ირჩევს თვითონ. რეკლამის შემსრულებელს კი თავის მხრივ ეძლევა უნიკალური კოდი, რომელსაც ის ამატებს თავის საიტის პროგრამასთან თამაშს და სწორედ ამ კოდის დახმარებით ეს შუამავალი საიტი გააგზავნის მის ინტერნეტ რესურსზე იმ რეკლამას, რომელიც მიიღო დამკვეთისგან. ესეთნაირად გამოდის, რომ ის რეკლამა, რომელიც ხშირ შემთხვევაში აქვთ თამაშებს ან პროგრამებს, თუნდაც საიტებს, არ არის მათი უშუალო ნაწილი და მოდის სრულიად სხვა წყაროდან. წყაროდან, ანუ საიტებიდან, რომლებიც ავრცელებენ ამ რეკლამას. თუ ჩვენ ამ საიტებს დაბლოკავთ, ბუნებრივია, არ გვექნება რეკლამები, თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ყოველთვის არ არიან ეს საიტები ამ რეკლამის გამავრცელებელი, მაგალითად, საიტებს აქვთ ბანერის ტიპის რეკლამები, რომლებიც არის საიტის უშუალო ნაწილი და მათი დანიშნულებაა, რომ გაქირავდნენ, ესე ვთქვათ, გარკვეული დროით, რომ საიტზე სტატიკურად უძრავად იყოს კონკრეტული რაღაცის რეკლამა, თუმცა ესეთი ტიპის რეკლამები ჩვენ დიდად არ გვაწუხებს, იმიტომ რომ არ გვიხტება ვიდეოს ყურების დროს და თამაშისას. მოდით გადავიდეთ უშუალოდ იმაზე, თუ როგორ შეიძლება საიტების დაბლოკვა და პირველ რიგში გავიხსენოთ ის, რაც იყო ვიდეოში, როგორ მუშაობს ინტერნეტი. ჩვენ ვიცით, რომ როცა ბრაუზერში ვკრებთ რაღაც საიტს, მაგალითად youtube.com-ს, youtube.com-ი არ არის ამ საიტის რეალური მისამართი. რეალური მისამართი არის IP მისამართი, რომელიც შედგება რაღაც რიცხვებისგან და იმის შესახებ ინფორმაცია, თუ რა IP მისამართი შეესაბამება youtube.com-ს, იცის, რა თქმა უნდა, DNS სერვერმა, მაგრამ ჩვენ სისტემაში გვაქვს ისეთი ფაილი, როგორიც არის hosts-ი და ეს host ფაილი არის უმაღლესი პრიორიტეტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სისტემა პირველ რიგში ამოწმებს host files და თუ ნახულობს host files-ში IP მისამართს, რომელიც შეესაბამება youtube.com-ს, გადადის ამაზე და DNS სერვერს უკვე აღარ უკავშირდება. host files-ში შესაძლებელია, რომ მაგალითად youtube.com-ს დაუწეროთ სხვა IP მისამართი, რომელიც არის აბსოლუტურად არარეალური ან სხვა საიტის IP მისამართი. ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ არასწორი მისამართი გვიწერია, რომელიც არის არარსებული, youtube.com-ზე ფიზიკურად ვერ შევალთ და საერთოდ არაფერი არ გაგვეხსნება, მაგრამ თუ youtube.com-ის ნაცვლად ჩაუწერთ სხვა საიტის მისამართს, გაგვეხსნება ის საიტის მისამართი, რომლის IP-ს წერია youtube.com-ის გვერდზე. მაგალითად გვაქვს ესეთი საიტი file.g და მე ახლა host file-ში file.g-ს ვუნიჭებ სხვა IP მისამართს, რომელიც არის ადნაკლასნიკების, ვინახავ ცვლილებებს და ამის შემდეგ, როცა ამ კომპიუტერიდან მომიდება file.g-ზე შესვლა, ყოველთვის გამახსნება ადნაკლასნიკები. ინტერნეტში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ჩამონათვალი საიტების, რომლებიც ავრცელებენ ამ რეკლამას და რომელთა გასწვრივაც არის ჩაწერილი არარსებული IP მისამართები და თუ ჩვენ ერთი კლიკით ამ ყველა საიტს დავაკოპირებთ და დავამატებთ ჩვენს host file-ში, ესეთი სახით არანაირი რეკლამა ჩვენ არ გვექნება და ყოველველი მათგანი იქნება დაბლოკილი. host file-ის შესაძლებლობებს იყენებენ ჰაკერებიც. მაგალითად, თუ ვინმეს უნდა რომ გაგიტეხოს Facebook-ი, აკეთებს საიტს, რომელიც ერთ-ერთში გამოიყურება ისე, როგორც Facebook-ი. ამის შემდეგ გაპარებს ვირუსს, რომელიც host file-ში Facebook-ს ანიჭებს არარსებული საიტის IP მისამართს და ესეთნაირად, როცა შენ ბრაუზერში კრებ facebook.com-ს,
გეხსნება ეს სხვა საიტი ფეიკი, რომელიც ზუსტად ისე გამოიყურება როგორც ფეისბუქი, ვერაფერ საეჭვო შე ვერ ხედავ, შეკავ შენი ლოგინი და პაროლი და ესეთნაირად მას ხალხი იგდებს ჰაკერი. ჰოსტფაილი გვაქვს აბსოლუტურად ყველა ოპერაციულ სისტემაში, თუმცა მისი ადგილმდებარეობა სხვადასხვა სისტემაში სხვადასხვაა და თქვენ ახლა შეგიძლიათ ეკრანზე ნახოთ თუ რომელ სისტემაში სად იმყოფება. აღსანიშნავია ეს მომენტიც, რომ იმისთვის, რომ ჰოსტ ფაილზე განახორციელო ცვლილებები, გვჭირდება ნებისმიერ სისტემაში ადმინისტრატორის უფლებები. იმედია, ჰოსტ ფაილსთან და საიტების დაბლოკვასთან დაკავშირებით ყველაფერი გაიგე და მოდი გადავიდეთ პრაქტიკულ გამოყენებაზე, თუ როგორ შეიძლება ამ ფაილის დახმარებით დაბლოკოთ რეკლამა. ყველაზე მარტივი და ეფექტური გზა არის ინტერნეტში ნახოთ საიტების ჩამონათვალი, რომლებიც ესეთი ტიპის რეკლამებს ავრცელებენ, დავაკოპიროთ ყველა ერთი კლიკით, ჩავამატოთ ჩვენს ჰოსტ ფაილში და დავბლოკოთ ისინი. მორჩა, საკმარისია, ჩვენ რეკლამები ჩვენს სისტემაში აღარ გვაქვს. თუმცა არსებობს ამ ვარიანტის ოდნავ გამარტივებული და კომფორტული შესაძლებლობა, ეს არის პროგრამა, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს ავტომატურად. ამ პროგრამის პლუსი მდგომარეობს იმაში, რომ ჩდებიან შიგადაშიგ ახალი საიტები, რომლებსაც აქვთ ახალი მისამართები და ძველი საიტებიც იყენებენ უკვე ახალ მისამართებს და ბუნებრივია, გვჭირდება რომ მესენიც შევიყვანოთ ჩვენს ფაილში და დავბლოკოთ და ეს პროგრამა ამას ავტომატურად აკეთებს. თუმცა ესეთი პროგრამების გამოყენებისას აუცილებელია ყურადღება მივაქციოთ ამ პროგრამის ავტორებს, იმიტომ რომ როგორც უკვე ზემოთ ვახსენე, შეუძლიათ ამ პროგრამის ავტორებმა ჩაგვინაცვლონ ჩვენი სასურველი და ჩვენთვის საინტერესო საიტების ლინკები მათი ალტერნატიულებით და ესეთი სახით მოყარონ ჩვენი პაროლები. ნომერ მეორე, ჩემთვის ყველაზე საყვარელი და ეგზოტიკური მეთოდი რეკლამის დასაბლოკად, ეს არის უშუალოდ Wi-Fi როუტერის გამოყენებით. Wi-Fi როუტერებშიც არის host ფაილი და იგივე დანიშნულება აქვს მას, რაც სისტემაში არსებულ host ფაილებს. ესეთი მეთოდის პლუსი მდგომარეობს იმაში, რომ რეკლამა იბლოკება არა მხოლოდ ერთ კონკრეტულ მოწყობილობაზე, არამედ ყველა დევაისზე, რომელიც დაკავშირებულია Wi-Fi როუტერს კაბელით ან უკაბელოდ. ბუნებრივია, ეს რეკლამა იბლოკება მხოლოდ მაშინ, როცა ამ როუტერს ვარ დაკავშირებული იმ გამონაკლისების გარდა, თუ თვითონ მოწყობილობაზეც არ არის დაბლოკილი რეკლამა ცალკე. ქარხნულად ყველა როუტერს არ აქვს ესეთი შესაძლებლობა, მაგრამ მეტნაკლებად თანამედროვე როუტერებზე არის შესაძლებელი, რომ პროგრამული უზრუნველყოფა ჩაუნათქვათ ალტერნატიულით, რომელსაც უკვე გაფართოებული შესაძლებლობები აქვს და ერთ-ერთი მათგანი სწორედ არის ამ host ფაილიდან რეკლამების დაბლოკვა. ნომერ მესამე მეთოდი არის ყველაზე გავრცელებული და არის საშინელი, ეს არის რეკლამ ბლოკი პროგრამა, რომელსაც არ აქვს ტომა ჩვენ სისტემაში ან როუტერში არსებულ host ფაილზე. რა თქმა უნდა, არ არსებობს მაგია და არ შეიძლება საიტების დაბლოკვა host ფაილის გარეშე, თუმცა ეს პროგრამები ამას ახერხებენ როგორღაც და მე მინდა გითხრა ეხა თუ როგორ ახერხებენ ისინი ამას. ამ პროგრამის ავტორებს აქვს სადღაც როუტერი ჩინეთში, რუსეთში ან შენს მეზობლად და ამ როუტერზე არის დაბლოკილი რეკლამა სწორედ იმ გზით, რომელზეც მეორე მეთოდში ვისაუბრე. როცა შენ ეს პროგრამა გაქვს გახსნილი, უკავშირდები მათ როუტერს და სწორედ მათი როუტერის გავლით გადიხარ ინტერნეტში, რაც არის ძალიან ცუდი და საშინელი მთელი რიგი მიზეზების გამო. გამომდინარე იქედან, რომ შენ ინტერნეტში გადიხარ სხვისი როუტერის გავლით, ამ როუტერის მეპატრონეს აქვს შესაძლებლობა ნახოს მთელი შენი ინტერნეტ ტრაფიკი. ანუ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა საიტებზე შედიხარ, რას მესიჯობ, რა ფაილს იწერ, გიგზავნი ან აგზავნი და რა პაროლები შეგყავს სხვადასხვა საიტებზე. ასევე ძალიან ცუდი მომენტია ისიც, რომ ესეთ პროგრამებს რეკლამების დასაბლოკად ჭირდებათ მუდმივი ჩართულობა, ანუ თუ ამ პროგრამებს დავხურავთ, რეკლამა არ დაიბლოკება და რა თქმა უნდა, მათი მუდმივი ჩართვა და გამოყენება smartphones დაგვიჯენს ძალიან მალე. ყველა სიკეთესთან ერთად ესეთი პროგრამები არის ფასიანი, რა თქმა უნდა არსებობს მათი უფასო ვერსიებიც, მაგრამ უფასო ვერსიები ძალიან გვიზღუდავს ინტერნეტის სისწრაფეს და ჯობია ისევ რეკლამამ შეგაწუხოს, ვიდრე ძალიან ნელმა ინტერნეტმა. ერთ ვიდეოში ფიზიკურად შეუძლებელია განიხილო უამრავი პროგრამა, უამრავი ოპერაციული სისტემისთვის, რომლებიც პასუხისმგებელია რეკლამის დაბლოკვაზე და ასევე აჩვენო ინსტრუქცია, თუ როგორ შეიძლება როუტ Wi-Fi როუტერი გადააპრაშიკო, რომ მიიღო გაფართოებული ფუნქციონალი და მისი დახმარებით დაბლოკო რეკლამა, ასე რომ მე ვეცადე მაქსიმალურად ამომწურავი ინფორმაცია მომეწოდებინა იმისთვის, რომ შენ დამოუკიდებლად შეგეძლოს დაბლოკო რეკლამა ნებისმიერ ოპერაციულ სისტემაზე. თუ შენ ამ ვიდეოს უყურებ, უზარმაზარი ალბათობით არქი უკვე გამოწერილი გაქვს, მაგრამ მე დაგჭები ძალიან მადლობელი თუ არქის შესახებ ინფორმაციას მეგობრებსაც გაუზიარებ. ეს ძალიან დაეხმარება არქს, მე პირადად მომცემს მეტ მოტივაციას. ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.